მართველი პარტიის დამფუძნებლის და საპატიო თავმჯდომარის საარჩევნო სიის პირველ ნომრად წარდგენამ ოპოზიციურ ფლანგზე სრული ქაოსი გამოიწვია. პოლიტიკური ჩიხიდან არგუმენტირებული კრიტიკის ნაცვლად ლანძღვა ისმის. ქართული ოცნება კი მორიგი ტრიუმფისთვის ემზადება. გადამწყვეტ არჩევნებამდე 44 დღე დარჩა. ბიძინა ივანიშვილის ეფექტი სოფო ბერიძის სიუჟეტში. ეს არის მათი საბოლოოდ დამარცხების სია, ის სია, რომელიც პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობას მოიპოვებს. ვიდრე საარჩევნო შედეგი იქნება, ქართული ოცნების სიის პირველი ეფექტი აშკარა. მართველი პარტია ხედავს, რომ ოპონენტები სასო წარკვეთილი არიან. კონსტიტუციური უმრავლესობისკენ მიმავალ გზაზე სახელისუფლებო ძალას უპირობო ლიდერი მიუძღვება. ეს მართველი გუნდის მხრიდან მომავალი არჩევნების მნიშვნელობის ხაზგასმა. შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ 26 ოქტომბერს ქვეყნის ბედი წყდება. 26 ოქტომბერს წყდება საკითხი, ეს ქვეყანა იქნება დამოუკიდებელი საკუთარი ხალხის ინტერესების მოქმედი ქვეყანა, თუ იქნება სხვა ხალხების, სხვა უცხო პოლიტიკური ჯგუფების ინტერესების გამტარებელი და იქნება ის, რასაც ჩვენ ვხედავთ ახლა ოპოზიციისგან, რომელიც მთლიანად დაქვემდებარებული არიან გარე ჯგუფებს. ოპოზიცია პოლიტიკური შიშის დამალვას სხვადასხვა გზებით ცდილობს, თუმცა საერთო იდეოლოგიამ საერთო გზავნილი მარტივად გათქვა. ველო ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ამტკიცებს, რომ ქართული ოცნება წარსულის პარტია და რომ ქვეყნის წარმატებული მომავალი თავად არიან. ეს მაშინ, როცა სააკაშვილის ხელისუფლების წარსულის კვალი საქართველოში ბევრს ძიმედ ახსოვს. ჩვენთვის პირადად და საქართველოს მოქალაქეებისთვის ნამდვილად არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება ქართული ოცნების სიაში. ქართული ოცნება არის წარსულის პარტია. მაჩნია, რომ ეს არის უკვე წარსული ძალა, პროუსული ძალა, ამიტომ ვინ იქნება კონკრეტულ სიაში, ამას მნიშვნელობა არ აქვს. პირველი ოცეული, ეს არის ერთი ნაწილი იმ ადამიანებისა, რომლებაც უღალატეს ქვეყანას, და მეორე ნაწილი არის გამლამაზებლები. ოპოზიციური ეპითეტები სიაში ახლებს არ აღელვებთ. ოლიმპიურ ჩემპიონებს პოლიტიკური არჩევანი ბოლომდე გააზრებული აქვთ. გენო პეტრიაშვილს სჯერა, რომ სწორედ ქართული ოცნებაა გუნდი, რომელსაც საქართველოსთვის კეთილდღეობის მოტანა შეუძლია. მთელი ჩემი ცხოვრება გავიზარდა ჩემი გმირების ისტორიებზე. მამა ჩემი ორი ომის ვეტერანია, ძალიან თავდადებული ადამიანია ქვეყნის წინაშე. თითოეულ ჩვენთანგანს ამაში ჭირავის გვიყარება, რომ გვიყვარს ჩვენი სამშობლო, ჩემი გამარჯობა ყოველთვის ჩემ სამშობლოს და ჩემ გმირებს ეძღვნება. რაც შეეხება მათ განცხადებებს, მე ვთვლი, რომ ჩვენი გუნდი არის ის გუნდი, ვინც ევროპის გზაზე წაგვიყვანს მშვიდობით, ღირსებით, ღირსეულად და გავერთიანდებით, გავაერთიანებთ ჩვენ სამშობლოს, დავიბრუნებთ და აუშენებს ძალიან მაგარ ევროპულ საქართველოს. მშვიდობის დაცვასთან ერთად ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ქართული ოცნება იღებს პასუხისმგებლობას ეკონომიკისა და ბიუჯეტის ზრდაზე, სიღარიბის შემცირებასა და საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებაზე. ის არჩევანი, რაც არის ჩვენი, რომელიც ეფუძნება პატრიოტიზმს, პროფესიონალიზმს, პრინციპულობას და განახლებას, არის დაცული და არის სწორი არჩევანი ჩვენი ქვეყნისთვის. ამ ადამიანებს აერთიანებს სამი ძირითადი თვისება: ყველა არის პატრიოტი, ყველა არის კეთილსინდისიერი და ყველა არის პროფესიონალი თავის საქმეში. პირველმა ნომერმა პოლიტიკური ცელი გამოუსვა აბსოლუტურად ყველა დესტრუქციულ ოპონენტს და ყველა მათ სიას. 26 ოქტომბერს რეალურად ქვეყნის ბედი წდება, ჩვენი რეალური დამოუკიდებლობის ბედი წდება და მარტივად წდება ბედი მშვიდობასა და დესტრუქციასა და ომშობის. არჩევნებამდე 44 დღით ადრე ქართული ოცნება ერთადერთი პარტიაა, რომლის საარჩევნო სიის პირველი ოცეული უკვე ცნობილია. ცნობილია ის 30 წევრიც, რომლებსაც დელეგატის სტატუსი აქვთ და რომლებიც გამსვლელ სიაში იქნებიან.